Sí, le va. ¿Qué va todo? Oye, salme bit. Საზოგადოების ყურადღება გინდა შევაჩეროთ კვლავ კანონზე ადგილობრივი თვითმმართველობის შესახებ, რომელმა ძალიან დიდი ნებათაღელვა და ასთა სხვადასხვაობა გამოიწვია. ქართული საზოგადოების გარკვეულმა ნაწილმა და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია საქართველოს ეკლესიამ, მისეს შეფასება ამ კანონს და მისი უწმინდესობის მყარი პოზიციის შემდგომ პრაქტიკულად მოხდა გარკვეული ცვლილებები კანონ პროექტში. შემდგომ ეს ცვლილებები საზოგადოების სხვა ნაწილმა შეაფასა ისე, თითქოს შედგა განსაკუთრებული კონსენსუსი, თითქოს პრობლემები თავიდან ბოლომდე მოხსნილია და ლამის ზეიმად იქნა გამოცხადებული პირველი მოსმენით მიღებული დებულებები. Ჩვენ კიდევ ერთხელ გვინდა მივაპყროთ ქართული საზოგადოების ყურადღება იმასთან დაკავშირებით, რომ სამწუხაროდ ასეთი ზეიმის და დამშვიდების საშუალებას ის ცვლილებები არ იძლევა, რომელიც პირველი მოსმენით იქნა კანონ პროექტში განხორციელებული. რა თქმა უნდა, წინანდელ ვარიანტთან შედარებით გარკვეული წინსვლა არის. რა თქმა უნდა, ბევრი სამართლებრივი საკითხი პრაქტიკულად, რომელიც საფრთხის შემცველი იყო ქართული სახელმწიფოებრიობისათვის, ის ამოღებულია კანონ პროექტიდან, მაგრამ კანონ პროექტში კვლავ რჩება პოლიტიკური ნაღმების შესაძლებლობის მქონე ისეთი მუხლები, რომლებიც უახლოეს პერსპექტივაში საქართველოს სერიოზულ პრობლემებს შეუქმნის. სამართლებრივად შეიძლება ითქვას, რომ ნეიტრალიზებულია გარკვეული საკითხები კანონ პროექტში, მაგრამ პოლიტიკური პრობლემები კვლავ რჩება. მაგალითისთვის, რა თქმა უნდა, ის რომ რეგიონული გაერთიანების შესახებ ჩანაწერი კანონ პროექტში არ არის, მით უმეტეს ის რომ საჯარო სამართლის იურიდიული პირი არ არის, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ბუნებრივია ჩვენ ამას მივესალმებით. მაგრამ შემოტანილია ცნება სამხარეო საკონსულტაციო საბჭო, რომელიც არის მუდმივ მოქმედი, რომელშიც არიან უმაღლესი არჩეული თანამდებობის პირები, მუნიციპალიტეტებიდან გამგებლები, მერები, საკრებულოს თავმჯდომარეები და რომლის გაუქმების დებულება სამწუხაროდ კანონ პროექტში არ არის ჩაწერილი. ჩვენ ვიღებთ რაღაც სამხარეო კლანურ ელიტას, რომელთა ინტერესებიც შესაძლოა დაუპირისპირდეს სახელმწიფოებრივ ინტერესებს, მით უმეტეს თუ გავითვალისწინებთ იმ უფლებამოსილებებს, რაც არის ჩადებული კანონ პროექტში და თუ გავითვალისწინებთ სამთავრობო პროგრამას და განსაკუთრებით რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროს ხედვას, რომელშიც ცალსახად არის ჩაწერილი, რომ საქართველოს სტრატეგიული მიმართულება არის რეგიონული განვითარების გზით და საქართველოს რეგიონებად ადმინისტრაციულ-ტერიტორიული დეცენტრალიზაციის შექმნის საკითხი. თვითონ აი ეს ფორმა, როდესაც გუბერნატორი, რომელიც წესიდან იგი დამკანონ პროექტში არ უნდა იყოს, ის აღმასრულებელი ხელისუფლების წარმომადგენელია და ის უნდა იყოს კანონში, სადაც არის აღმასრულებელი ხელისუფლების საქმიანობის წესის და ფუნქციონირების შესახებ, ამ კანონში შემოტანა და თვითმმართველობის გარკვეული ელემენტების შეტანა გუბერნატორის საკონსტიტუციო საბჭოში, ეს ქმნის იმ ჰიბრიდს, რომელთანაც ჩვენ უკვე ჰქონდა თავის დროზე რამდენიმე წლების წინ შეხება, სადაც მართველობის და თვითმმართველობის ფუნქციები ერთმანეთთან არის აღრეული და შესაბამისად პრაქტიკულად მივიღებთ ერთის ხრივ იმას, რომ მუნიციპალიტეტების არჩეული თვითმმართველობის ფუნქციები იქნება დამცრობილი და მეორეს ხრივ მივიღებთ
იმ განცდას, რომელიც მისცემს საშუალებას სამხარეო ან რეგიონულ დონეზე შეიქმნას პოლიტიკური მონოპოლიზების მექანიზმები და ბუნებრივია პოლიტიკური ეს მექანიზმები შემდგომში იქნება გამოყენებული. ყველაფერს თავი დავანებოთ, ყოფითი საკითხებიც კი შეიძლება ხვალ გახდეს ამ კუთხური დაპირისპირების წყარო. პრაქტიკულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ კანონპროექტში კუთხური ეთნიკური თვითიდენტიფიკაციის სტიმულირების საფრთხე შემცირებულია, მაგრამ მაინც არსებობს, მაინც არის დატოვებული შესაძლებლობა, რომ რეგიონის სამხარეო ხარის და ცენტრის სათქვა ნება დაუპირისპირდეს ერთმანეთს, მით უმეტეს იმ გართულებულ გეოპოლიტიკურ ვითარებაში, რომელშიც საქართველო იმყოფება, თავისუფლად შესაძლებელია მოხდეს პროვოცირება ამ დაპირისპირებისა და შესაძლებელია, რომ საქართველოს პოლიტიკური მშვიდობა კიდევ ერთხელ იქნეს დარღვეული და დროთა განმავლობაში შესაძლებელია, რომ ეს სტრუქტურები დაიტვირთოს დამატებითი ფუნქციებით, უფლებამოსილებებით, განკარგულებებით და მივიღოთ ძალიან მძიმე სურათი, მით უმეტეს რომ კანონპროექტში ნავარაუდები დღევანდელი მუნიციპალიტეტების, ანუ დღევანდელი რაიონების დაყოფა უფრო წვრილ მუნიციპალიტეტებად აუცილებლად წარმოქმნის შემდგომ ამ მუნიციპალიტეტების წვრილი მუნიციპალიტეტების რაღაც ერთიან ორგანოდ ან რეგიონალურ ან სხვა ორგანოდ ჩამოყალიბების საკითხს. შესაბამისად, თუ ჩვენ შევხედავთ ოპტიმიზაციის საფარქვეშ განხორციელებულ ამ ცვლილებებს, იგივე პრობლემა, რაც დავუშვათ თელავის რაიონთან, არსებობდა, რომ როდესაც ქალაქი თელავი გამოეყოფა თელავის მუნიციპალიტეტს და დარჩება რამოდენიმე, დაიყოფა დანარჩენი ტერიტორია რამოდენიმე მუნიციპალიტეტად, ჩვენ წინაშე აღმოჩნდება, ჩვენ აღმოჩნდებით იმ პრობლემის წინაშე, რომ დაუშვათ იგივე არაჯალის ცალკე საკრებულო ექნება საქართველოს, ეყოლება საქართველოს და მივიღებთ კვლავ ეთნიკურ ანკლავებს, რომლებმაც მრავალ ეთნიკურ ასეთ ანკლავს საქართველოს ბევრ რაიონშია ასეთი ეთნიკური ანკლავების შექმნის შესაძლებლობა, რაც კიდევ ერთხელ დაამძიმებს ჩვენს პოლიტიკურ სიტუაციას. ამავე დროს გვინდა აღნიშნოთ ის გარემოება, რომ ჩვენ მივესალმებით და პირიქით მოვითხოვთ მაქსიმალური თვითმართველების განხორციელებას. ხოლო კანონპროექტით სოფელი პრაქტიკულად იგნორირებულია. სოფლის შესახებ კანონპროექტში არაფერი არსერია. ერთადერთი ადგილას არის მოხსენიებული სოფელი, რომელიც არის ჩამონათვალი დასახლებულ პუნქტთა შორის. შეიძლება დასახლებული პუნქტები ჩამონათვალია, აიქ არის სწორედ სოფელი მოხსენიებული, დანარჩენი პრაქტიკულად სოფელზე არ არის საუბარი. არ არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ სოფელს, ან თუნდაც მუნიციპალიტეტს ექნება მყარად განსაზღვრული თავისი ქონება. ეს ყოველივე ნავარაუდებია კვლავ 2017 წლამდე მუნიციპალიტეტების დაყოფის პროცესის პარალელურად განხორციელდეს. საფრთხეს შემცველია ის გარემოება, რომ მუნიციპალიტეტების დონეზეა დატოვებული ტოპონიმიკის საკითხი და სოფლების სახელების დარქმევა, გადარქმევა, გადმორქმევა ეს მუნიციპალიტეტების დონეზეა დაყვანილი და იმ დასჭრის შემთხვევაში ახლა წარმოქმნილი მუნიციპალიტეტები რა გადაწყვეტილებებს მიიღებენ. ჩვენთვის ცოტა რთულად წარმოსადგენია. Ну, ბუნებრივია, არ არის კანონპროექტში ჩაწერილი მიზანი, რაც ემსახურება ამ კანონპროექტის მიღება, რა შედეგი უნდა მივიღოთ და ის რაც უნდა დაიხარჯოს ღირს თუ არა ამ შედეგად. ყოველივე აქედან გამომდინარე, ჩვენ კიდევ ერთხელ მოუწოდებთ კანონპროექტის ავტორებს, მეშვიდე კარი თლიანად იქნას ამოღებული განხილვიდან, როგორც ერთის მხრივ საფრთხე ქართული სახელმწიფოებრისათვის და მეორეს მხრივ თემა, რომელიც არ არის ამ კანონის კომპეტენციაში. და დანარჩენი საკითხები
კი სერიოზული, არგუმენტირებული, პროფესიონალურ დონეზე, ექსპერტების დონეზე განხილვის შემდეგ იყოს მიღებული, რათა შესრულდეს ის მთავარი ამოცანა, რის დეკლარირებასაც თითქოს ყველა მხარე აკეთებს და განსაკუთრებით ავტორები, რომ მიმართულია ეს ყოველივე იქითკენ, რათა საქართველოში მოქალაქეთა ჩართულობა დემოკრატიულ პროცესებში და თვითმართველობის რეალური თვითმართველობის დამკვიდრება იყოს გარანტირებული. აქვე გვინდა აღვნიშნოთ ის გარემოება, რომ არანაირი სამხარეო დონეს და არანაირი მსგავს ქმედებებს ევროპა საქართველოსგან არ ითხოვს პირიქით. ევროპა ჩვენგან ითხოვს თვითმართველობის განვითარებას და არა სამხარეო თუ რეგიონული სტრუქტურების შემოღებას. ამიტომ კიდევ ერთხელ მოუწოდებ ჩვენ ავტორებს, რომ მეშვიდე კარი ამოვიღოთ კანონპროექტიდან, დანარჩენ საკითხებთან დაკავშირებით გაიმართოს სერიოზული მსჯელობა. დიდი მადლობა.